ხელში მიჭირავს საბავშვო სათამაშო თოფი, გჯერა ჩემი? არა, რა თქმა უნდა, ქრისტი. მე მიჭირავს ხელში ლავლავი, გჯერა თუ არა? არა. ლავლავი რომელიც ხელში გიჭირავს, აბა ანჭრე, ანუ აქანავ იქ ეგეთ. არ არის დამაჯერებელი. რა არ არის, გოგო, დამაჯერებელი. ერთი-ერთშია. კაი, შენ სათამაშო თოფს, ქრისტი. ანუ თოფის ფორმა აქვს საერთოდ? კი, სათამაშო არის მეთქი, ხო გიტყვი? მართლა? ხო. არ მოიტყუო იცოდე. შენაირი კი არა ვარ. აი, გავაგრძელე. აბა მოუჭირე ხელი შეფუთვას. დაკუჭე, დაკუჭე, კარგად დაკუჭე. გაიგე რამე ახლა ვითო? შენ სათამაშო თოფს ღილაკები აქვს? კი. აბა გახსენი ლავლავი თუ ხელში გიჭირავს. მიდი აბა. აქვს, ნახა. მიდი. კი ბატონო. რაღაცა რთულად იხსნება. ესე იგი ლავლავი არ არის. როგორც თქვი, შენ თოფს აქვს ქრისტი ღილაკი. აბა დააჭერე მე ღილაკს. რანაირი ხმა არის ქრისტი, როდის იყო თოფს ეგეთი ხმა ქონდა? სათამაშო თოფებს ეგეთი ხმა აქვს, რო გამოსცემს ხოლმე რაღაც ხმებს. მე რაღაცას მამაიმუნობ ქრისტი და თან ვერ უხვდები მართლა თოფია თუ არა. აბა შეჭამე ლავლავი გიორგი. იამოვნებით. მე მგონია რომ აი ხრუხუნა პური შეჭამე ეხლა. ხრუხუნა პური რა არის, სულ ხარ შამ. რა მჯერა შენი? კაი ქრისტი, რა ქენი იცი? შენ სათამაშო თოფს ხო აქვს წინ ლულა ასე ვთქვა. მიიდე სახეზე და დააჭირე ღილაკს მერე. სახეზე კარგად მიიდე. მივიდე. ამდენი ხანი რატო აქვს ხმა? დიდხანს არ მჯერა და მივხვდი რა. რაც არის მივხვდი. ამდენი ხანი არ უნდა დაგეჭირა ღილაკზე. არ მჯერა შენ და მე გეუბნები რომ შენ გიჭირავს სასახრახნა, ამოსახრახნი, ოღონდ ელექტრო. ანუ დრელი. ხო. ხო გამოვიცანი, მეც გამოვიცანი. არ მჯერა შენ. არ მჯერა? ლავლავი. სუნზე როგორ მე ვერ მივხვდი, როგორი სუნი აქვს უბრალოდ. კომენტარებში დაწერეთ ვისი გიყვართ ლავლავი, მე მიყვარს ლავლავი.